ჩვენ მინიმუმ ერთი წლის განმავლობაში ყველა ასე ვთქვათ ახალი რეგულაციის მიღების პროცესი უნდა შევაჩეროთ. ეს არის ასევე ბიზნესის მოთხოვნა, ანუ ყველა ის რეგულაცია, რომელიც დამატებითი ტვირთი იქნება ბიზნესისათვის. დაგვეხმარებოდა უცებად აი კიდევ ერთხელ გავიმეორებ შეზღუდვები მიმოსვლასთან დაკავშირებით, რაც არის თუ მოიხსნება და აი ეს საკარანტინო რეჟიმი, რომელიც გარკვეულწილად ძალიან დიდ პრობლემებს უქმნის ჩვენ სექტორს. სექტორის მერე თუ რაღაც მდგომარეობა არ შეიცვალა და სახელმწიფო მხრიდან განსაკუთრებული ხარდაჭერა არ მოხდა იმ კუთხით, რომ არა მარტო გაიხსნა საზღვრები, არამედ თქვა რაღაცა მზაობა მოხდა იქით ამ მხრიდანაც და ჩვენ ან კომუნიკაცია მოხდა უკვე გახსნელ ქვეყანასა და ჩვენს კერძო სექტორის ბიზნესის წარმომადგენლებს შორის ძალიან ძიმედ იქნება მდგომარეობა. ძალიან სერიოზული პრობლემა შეიქმნა ლოჯისტიკური მხარის მიმართულებით, იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე, რომ მთლიანობაში მოხდა ზოგიერთი სახელმწიფოების მიერ ფაქტიურად დამხრუჭება თავისი პროდუქციის გატანის სხვა ქვეყნების მიმართ, აგრეთვე პანდემიასთან დაკავშირებით მოხდა ლოჯისტიკური გაძვირებები, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ ტრანსპორტის მემანქანეები და მძღოლები ხვდებიან გარკვეულ კარანტინებში, შესაბამისად ამან გაზარდა ფასები და საჭიროა ახლებურად მიუდგენ ამ დერეფნებს, რომელიც არის სატრანსპორტო დერეფნები. მაგალითისათვის ჩვენ დავსვით საკითხი, რომ ძალიან აქტიურად შეიძლება განავითაროთ იგივე თქვა კონსტანცის პორტთან, რომელიც არის რუმინეთის პორტი, ფოთის და ბათუმის პორტების მიმართულება. რა თქმა უნდა, ცალსახად გაყიდვები, იმიტომ რომ ფაქტია, რომ არის გაურკვევლობა, ზოგადად ფაქტია, რომ შემცირდა შემოსავლები, თუმცა ყოველთვის აღნიშნავ იმას, რომ ეს გამოწვევები არც თუ ისე მწვავი არის, როგორც საწყის ეტაპზე ჩანდა, როგორც შანს ადამიანები გვაქვს სწავლოთ COVID-19-თან ერთად ცხოვრება, შესაბამისად გაყიდვებიც ნელ-ნელა როგორც ასეთი ამოძრავდა. ჩვენ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ უნიკალურ მდგომარეობაში ვართ, უნიკალურად კრიზისულ მდგომარეობაში ვართ, იმიტომ რომ ასეთი პრეცედენტები, ასეთი ტიპის პერიოდში მუშაობა, გამოცდილება არ აქვს ბიზნესს. შეიქმნას გარკვეული დარგები, რომელიც პრიორიტეტულია, რომლის განვითარებაც შეიძლება იყოს შრომაინტენსიური დარგები, რომელიც დასაქმების კუთხით, ასე ვთქვათ, ინტენსიურია. შეიძლება იდენტიფიცირებული სხვა დარგები, რომლებისთვისაც ჩვენი მოსაზრებით, თავისუფალი ინდუსტრიული ზონების მოსაზრებით, უნდა მიეცეს დამატებითი მასტიმულირებელი ფაქტორები, შეიძლება ის იყოს დროებითი, თუმცა ეს უნდა შეიქმნას და ამის შემდგომი აფიშირება და რეკლამირება უნდა მოხდეს საინვესტიციო ბაზრებზე, რათა შევძლოთ უფრო მეტი ინვესტორის ინტენსიფიკაცია.